გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. კოალიცია ცვლილებისთვის, თუ ცვლილება კოალიციისთვის მთლად უფროსმა ნიკა გვარამიამ ექსპო ჯორჯიას მყუდრო დარბაზში შეკრიფა ხელმოსარული საჯარო მოხელეები და აუხსნა თუ რა არის საჯარო მოხელე და ის რომ საჯარო მოხელეზე დგას სამყარო და ამიტომ საჯარო მოხელე ხელშეუხებელიაო. მან განაცხადა, რომ რეპრესიები რაც საჯარო მოხელეებს მოუწყვეს, უნდა აღმოიფხრას რეჟიმთან ერთად. არ შეიძლება ისინი პოლიტიკური შეხედულებების გამო ისჯებოდნენ. აი სიტყვა რეჟიმი მომწონს. საინტერესოა ამ სიტყვის მნიშვნელობა თუ იციან. ასეთი რა რეჟიმია, როდესაც ყველა ხმამაღლად ლაპარაკობს იმას, რაც ენაზე მოადგება. 100 დღეზე მეტია ქვეყნის მთავარი გამზირის საღამოობით იბილწება. 3 თვე მსვლელობებია ძალიან უწმაწური შეძახილებებითა და არაადამიანური ხმაურით. პერიოდულად ხდება შეტევა ერთადერთ საზოგადოებრივ ტელევიზიაზე. დაწანწალებენ საზღვარგარეთ ქვეყნის საზიანო და კიდევ ბევრი რამ. და ყველაფერი ეს ხდება რეჟიმის პირობებში. და რეჟიმი ამ დროს როგორ რეჟიმობს? დიდი მორიდებული 5,000 ლარიანი ჯარიმა გამოუწეროს კანონის დამრღვევებს, რომლის გადახდას არც ერთი დაჯერებული მგონი არ აპირებს. ფიქრობენ, რომ შერჩება და არ გამიკვირდება, რომ შერჩება. ესაა რეჟიმი. ისე მართლა მაინტერესებს, როგორ აპირებს რეჟიმი ამ 5,000 ლარიანი ჯარიმების ამოღებას. მე არ ვიცი, არის თუ არა უკვე ჯარიმის დაფარვის შემთხვევები, რადგანაც მგონია, რომ არა. ნამდვილი შუა საუკუნოვანი სუპერ ავტორიტარული რეჟიმი, რომ ყოფილიყო რეჟიმის მხლებლები დაჯარიმებულებს ვალის ორმოფში ჩააგდებდნენ და სანამ ჯარიმას არ გადაიხდიდნენ, იქ ისხდებოდნენ ცუციკებივით. აი ესაა ნამდვილი მამაპაპური რეჟიმი. რომელ რეჟიმულ ქვეყანაში გინახავთ, რეჟიმი რომ ასე ფაქიზად ექცეოდეს მათ, ვინც სისხლს გვიშრობს. თანაც ხომ წარმოგიდგენიათ, ისინი 2028 წლის ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებამდე აპირებენ ასე წანწალს. სრული კოშმარი და უბედურება. კიდევ კარგი, მე შორს ცხოვრობ და არ მესმის მათი ღრიალი და დოლისა და სასტვენის ხმა, მაგრამ ვინც იქ ახლოს ცხოვრობს, ისინი სოდოა. ერთს ველაპარაკებოდი ელსმენით. ის გრიბოედოვის ქუჩის მაცხოვრებელია და უცებ დაიკნავლა. აგერ დაიწყო გამოჩნდნენ ის ოლეებიო. ხოდა ეს თუ რეჟიმია, მაშინ ამიხსენით რა არ არის რეჟიმი. მაგრამ ახლა სხვა რამე მინდა მოგახსენოთ. მოკლედ, გვარამიამ ხიდის თავს არა და ექსპო ჯორჯიას შეკრა პირობა, დასვა საჯარო მოხელეები, ვინც გარკვეული მიზეზის გამო დაითხოვეს თბილი ადგილებიდან და ილაპარაკა ჭეშმარიტ დემოკრატიაზე. ილაპარაკა რბილად და თბილად, ყოველ სიტყვას დინჯად ამბობდა სანდომიანობის მოსამატებლად და რომ არ იცოდე, რომ შენ წინ დგას სისხლიანი სააკაშვილის გენპროკურორის მოადგილე, სააკაშვილის იუსტიციის მინისტრი, ტელეკომპანია იმედის დარბევის პირველი გამპრავებელი და საერთოდ რომ არ იცოდე ვინ და რა ნიკა გვარამია, იფიქრებდი, რომ ეს რბილი და თბილი კაცი ქართული დემოკრატიის მამა, აზრის გიგანტი და იმპერატორთან დაახლოვებული პირია. სულ ველოდებოდი სიტყვის ბოლოს ის, როდის ააფრენდა მშვიდობის მტრედს, მაგრამ არა აფრინა. ეტყობა მტრედიც გაექცა, სისხლი იგრძნო. ძალიან დამაჯერებლად ლაპარაკობდა გვარამიას საჯარო მოხელეების ინტერესებზე. ის საქართველოს ყველა დაჩაგრულ საჯარო მოხელეს ვერბალურად ეფერებოდა, თავზე ეალერსებოდა, ეხუტებოდა და დარბაზში მსხდომებს კურცხალიც კი ადგებოდა თვალზე. ერთმა პასაჟმა ძალიან მომხიბლა. თქვა, მინისტრები მოდიან და საჯარო მოხელეები უნდა რჩებოდნენ, არ უნდა იცვლებოდნენ, იმიტომ რომ საჯარო მოხელე არის ხერხემალიო. გვარამიასგან ეს რომ გავიგე, გამახსენდა რურუას დროს კულტურის სამინისტროში ერთ დღეს ყველა ძველი მუშაკი, ვისაც რაღაც ესმოდა კულტურის სფეროში და მათი რაოდენობა არ იყო მცირე, გაყარეს
დაატოვეს ახლები, ვინც ფიქრს არ იყო მიჩვეული. სამაგიეროდ პარტიის პოლიტიკის ერთგული იყო და მკერდზე მიშა ჰქონდა ამოტვიფრული. მაგრამ ალბათ მაშინ სხვა სიტუაცია იყო. მაშინ ასე იყო საჭირო. მაშინ ეს სახელმწიფოს ინტერესებში შედიოდა. მოკლედ, ორმაგი სტანდარტი როგორც ასეთი. მეგობრებო, თუ არ დაგეზარებათ, პალიტრა ვიდეოზე შებრძანდით და 13 მარტის ვიდეო იხილეთ. გვარამიას 6 წუთიანი გამოსვლა. თქვენ ნახავთ უფრთო წვერიან ანგელოს. ნახავთ რა ფაქიზად, რა ნაზად, რა გულის სამაჩუყებლად ამბობს ის სიტყვას. დარბაში გამოჩენილი კარტოგრაფი ივერი მელაშვილი ვიხილე და დავმშვიდდი. მივხვდი რომ ჩვენიანები იმ სივრცეში, სადაც სცენაზე გვარამიაა და დარბაში ივერი მელაშვილი ზის, არ იქნებოდნენ. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.